ვირტუალი თქვენი ხელით. თქვენ დაგჭირდებათ ჩვეულებრივი დაფნა. ოღონდ ეგ დაფნა უნდა გქონდეთ მარჯვენა ხელში. მარცხენა ხელით წითელი მარკერით, აუცილებლად წითელი მარკერი უნდა იყოს, უნდა დაწეროთ თანხა, რომელიც თქვენ გინდათ, რომ ყოველთვიურად შემოვიდეს თქვენ ოჯახში. როგორც კი დაწერავთ, დღესვე უნდა დაწვათ ეგ დაფნა და ფანჯრიდან გაუშვათ გარეთ. ეგ როგორც სამყარო დაგეხმარებათ, იმიტომ დღეს არის ძალიან უძლიერესი პერიოდია, თქვენ შეგიძლიათ მოზიდოთ ეგ წარმატება, ბარაქა და რაც თქვენ გულით გინდათ. დაფნით უნდა გააკეთოთ დღეს აუცილებლად. არის ეგ პერიოდი, რომელიც 14-დან 29 მარტამდე, ვისაც აქვს კარმა, რაღაცა უძლიერესი, რაც გაქვთ ნეგატივი, ამისი მოშორებაც ხდება. ჩემი დახმარება თუ დაგჭირდებათ, დამირეკეთ, რაც შემიძლია დაგეხმარებით. წარმატებას გისურვებთ, უფალი იყოს თქვენი მფარველი.